Wo gesagt, wer mit mir gobel war? Drei schon da utre, da halli es Expansion. Expansion. Romas hat hier, will er bi, da dress zu schön Website Odins, at chat area. Stex, ex mit Tony Point. Mhm. Ezeri Villeneuve არის Marvel Legendaries expansion-ი, ოღონდ, ნუ იდეაში Core-deck-ი არის, იმიქნება გამომდინარე, რომ იგივე, ანუ ზუსტად იგივე მოცულობის ოდენობის კარტები აქვს, რაც სად საბაზისო თამარს და იდეაში უნდა კონდეს სხვა ბორდი, მაგრამ ნუ ჩვენ არა გვაქვს ვილენების ორიგინალი ვერსია, ჩვენი ამობეჭდილი ვილენ კარტებით ვთამაშობთ. Ვილენების შემთხვევაში, როგორც სახელიდან გამომდინარე, ჩვენ მოვირგებთ მარველის ვილენების როლს, ანუ ვილენები გვეყოლება, ვილენები თვითამაშოთ, მოკლედ და გვექნება ბრძოლა გმირების და კარგი ბიჭების წინააღმდეგ, ასე ვთქვათ. შეცვლილია, ნუ დინამიკა, თამაშის მექანიკა იგივეა, რომ შეცვლილია სხვადასხვა რაღაცეები. ამ შემთხვევაში არა ყავს Mastermind-ი, ყავს Commander, ანუ ნუ მცანებელი, რა ვიცი, დანების გამცემი, ოდინი. ოდინს აქვს 10 სიცოცხლე, ყოველთვის გამძღოლებს ასგარდის მეომრებს, ასგარდიან ვორიორს, და ოდინ gets plus 1 attack for each ასგარდიან ვორიორ in the city and in the overrun pile. Overrun pile არის იგივე escape pile-ი და მოკლედ ოდინ იღებს 10 სიცოცხლეს ყოველ ასგარდის მეომარზე, რომელიც ქალაქშია ან და გაქცეულია. ან გაქცეულია რა, ანუ overrun, ესე გადაგვირბინის თავზე, გადაგვიარეს თავზე. Command Strike-ზე, იგივე ძველებურ Master Strike-ზე, Command Strike-ზე თითოეულ მოთამაშემ უნდა ჩამოდოს ასგარდის მებრძოლი თავის თითოეული ფაილიდან ქალაქის ცარიელ ნებისმიერ ტერიტორიაზე და თუ ამას ვერ აკეთებს, მაშინ Binding-ი უნდა აიღოს. Binding-ი არის Wound-ის შემცვლელი. ამ შემთხვევაში დროებით შემცვლელი. ხო, რომ ამ თამაში მოგეთ Villain Tech-ში Binding-ი ყავს, ანუ შებოჭვა, ასე ვთქვათ. Wound-ის ნაცვლად healing-ი არა გვაქვს, როგორც ასე ვთქვათ, betrayal-ა წერია, ანუ ღალატი, ესე იგი, ეს იმას ნიშნავს, რომ ვილენები კი ერთად იბრძვიან, მაგრამ მათ ახასიათებთ ერთმანეთის ძალიან ცუდ რაღაცებს გაკეთება, ამ შემთხვევაში მოღალატეობაც, და ეს ნიშნავს, რომ თუ არაფერს იყიდით და არავის არ შეუტევთ ამ სვლაზე, მაშინ შეგიძლიათ დააქეიო ერთი binding-ი ხელიდან და დანარჩენი binding-ები, რომელიც ხელში გაქვს, თავისთავად უნდა მიცე შენს მარჯვნივ დგომ მოთამაშეს, ანუ ესე იგი ღალატობ და მას აყენებ ჭრილობებს და ამ შემთხვევაში მას ბოჭავ და მას აჩერებ, მის გეგმებს აჩერებ. მის გვერდით დასტა არის ბაისტენდერების დასტა, ბაისტენდერების დასტა უცვლელი რა, ანუ ბაისტენდერების იდეა იგივეა, უბრალოდ შეიცვალა დასტა და უფრო ნაკლები ბაისტენდერია, უფრო ნაკლები special ბაისტენდერია აქვს, ვიდრე ეს იყო მარველის ჰიროების დასტაში, მაშინ დექში. და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ არ გადავარჩენთ ბაისტენდერებს, არამედ დავიჭერთ მათ და მოვიტაცებთ და გავიტაცებთ ასე შემდეგ. აქვე გვყავს საითიკების ვილენისეული ვარიანტი, ეს არის new recruits, ანუ ვილენებს ყოველთვის ყავთ თავიანთი პატარა დამქაშები, ასე თუ ჯგუფის წევრები, პაიკები ეგრესოდებული, და იგივე პრინციპია, ქაკაც უბრალოდ ყოველთვის ერთიგივე ამოვა და იქნება ერთი შეტევა და ერთი დრო კარდი, შემდეგ უნდა დააბრუნოთ ეს უკან ეს კარტები. რა შეეხება შილდ ოფისერის მაგრამ ყავს მადამ ჰიდრა, რომელსაც აქვს ორი რეკრუტი და თან განსხვავებული ის არის, რომ მას აქვს dodge keyword-ი. Dodge არის ახალი ვილენებისთვის დამახასიათებელი keyword-ი, რაც ნიშნავს, რომ შეგიძლია ამ სვლაზე არ ითამაშო ეს კარტი, დაადისკარდო და დრო კარდი გააკეთო სამაგიეროდ. ანუ თუ მაგალითად ისეთი შემთხვევა მოგიწევს, როცა არ გინდათ იმ კარტის თამაში, ან არ ჭირდებათ ის ძალა ან ის რესურსი, რასაც ის კარტი გაძლევთ, და დრო კარდი უფრო გასაჭიროება, შეგიძლიათ დოჯი გააკეთოთ. დოჯი ნიშნავს აცილება, ასე ვთქვათ, და ეს კარტი დაადისკარდოთ, ოღონ არ ითამაშებთ, რა თქმა უნდა, ასაკ წერია და აიღებთ ახალ კარტს. თვითონ ეს კარტი კი გეუნებათ, რომ იმისთვის, რომ ეს კარტი ითამაშოთ, სხვა კარტი უნდა დაადისკარდოთ. ასე რომ ცოტა უფრო რთულად აქვს აქ. ეხლა რაც შეეხება starter cards, starter card-ი იგივე, უბრალოდ ნახატი გვაქვს სხვა, ანუ hydra operatives აქვს ერთი რეკრუტი და ასეთი შეტევა, და hydra soldiers აქვს ერთი შეტევა და ასეთი რეკრუტი და ნული ღირებულებისა ეს კარტები ისევ ჩაოდეროთ ვიიქებთ. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ, ხო და კიდევ ერთი რაღაცა,
გმირებისგან განსხვავებით, როცა ვილენები შემოდიოდნენ სუვერში, ამ შემთხვევაში გმირები იწყებენ თამარს ბრიჯიდან და მერე სუვერშიც თუ სუვერსაც თუ გაცდნენ, ესე იგი ჩვენს ლეიერში შემოიჭრენ და მოგვიკლავენ ერთ ჩვენს კარს და ასე შემდეგ. ანუ იგივე პრინციპია, იქიდან თუ სუვერიდან იწყებდნენ და მერე ბრიჯიდან შედიოდნენ ჰედკვარტერში და გვიკლავდნენ ერთ გმირს, აქ პირიქით იწყება, ბრიჯიდან იწყებენ, სუვერში შემოდიან, სუვერიდან თუ სუვერს თუ გაცდნენ, შემოდიან ლეარში, ანუ ლეარ არის ჩვენი ბუნაგი, ასე ვთქვათ, ბროტების და მოგვიკლავენ ერთ კარს. ეხლა რაც შეეხება plot twists, scheme twists-დან განსხვავებით, აქ plot twist-ი გვაქვს. პლოტი არის ასეთი, რომ თორი უნდა გახდეს ასგარდის მეფე. ამისთვის ოდინს აქვს 8 ტვისტი და თორ ედვერსერი არის ამ შემთხვევაში ვილენების, მაგრამ თქვიათ კარტებს ედვერსერი. თორის კარტი, თორ გმირი თორი დაიდგება აი ამ ფლოტის გვერდზე, როგორც ხედავთ, ეგერ არის განთავსებული და ტვისტზე ხდება ესეთი რაღაცა, რომ თუ თორი არის ქალაქში, მაშინ ის პირდაპირ ასე ვთქვათ, შემოგვიტევს და ლაიერში შემოვარდება და გადაგვირბენს თავზე. თუ არ არის ქალაქში, მაშინ შედის ბრიჯზე პიდაპი, საიდან სადაც არ უნდა იყოს იქედან, ანუ თუ ან X-ის და ან ჩვენს ვექტორი ფაილშია, მოკლედ ან overrun ფაილშია, მოკლედ ყველა ვარიანტი შედის ქალაქში, თუ ქალაქში არ არის უკვე და როცა ქალაქში შედის, ესე იგი იცავს some bystanders დაიდებს და იცავს. მერე special rules არის ესეთი, რომ ოდესაც თორი overruns გააკეთებს, plot twist-ი უნდა დავდოთ KO ფაილიდან, უნდა ავიღოთ და უნდა დავდოთ აი ამ plot-ს გვერდზე, როგორც ასგარდის ტრიუმფი. ანუ ესე იგი ეს ამ plot-მა ერთხელ გაამართა და ანუ მიუახლოვდა ასგარდი მას, რომ თორი გაამეფოს. საბოლოოდ კი კეთილები იმარჯვებენ, როცა სამი ასგარდის ტრიუმფი იქნება აი ამ plot-ის გვერდზე და ანუ მეფე გახდება თორი. ეხლა თვითონ თორის კარტი ნახოთ, რომ ვიცოდეთ, რასთან აქვს საქმე. თორს აქვს 7 სიცოცხლე და როცა ქალაქში შემოდის, ემბუშს აკეთებს და ყველა ელაი, რომელიც იქნება ლეარში და ღირს 7 ან მეტი, დაქეიოვდება, ესე იგი თორი დაერევა ჩვენ რეალ კარტებს და გააძრობს სიფათს და ფაითსაც იგივე ეფექტი აქვს, რომ დაგვიკვირდეს და overrun-ზე კიდე demolish-ს აკეთებს თვითონ მოთამაშისას. Demolish არის ასევე villain deck-ის, villain dust-ისთვის დამახასიათებელი keyword-ი და demolish ნიშნავს, რომ თითოეულ მოთამაშემ, რომელიც ჯერიც არის, უნდა ნახოს LI deck-ის ზედაკარტი, ნახოს მისი ღირებულება, მე რე ამოდოს ამ LI deck-ის ქვეშ, ანუ ამაზეა საუბარი და იმ ღირებულების კარტი თუ გვეყოლება ჩვენ მოთამაშეებს, თითო კარტი უნდა დავადისკარდოთ, ანუ გვადისკარდებიებს იგივე ღირებულების კარტს, რასაც იქნება LI deck-ის თავზე. ამ გაცნობიტი შემეცნებითი ინფორმაციის შემდეგ ჩვენ დავიწყებთ თამაშს და შევეცდებით, რომ თორს შეუშალოთ ხელი გამეფებაში. ამოდრე. კინგპინი. კინგპინი გახლავთ Crime Syndicate-ის წარმომადგენელი ჯგუფი, Crime Syndicate, ესე არის აღნიშნული. ანუ ორგანიზებული დანაშაულის წარმოადგენს, ორგანიზებული დანაშაულის ჯგუფს. და ეს გეუბნება, რომ როდესაც კარტი გეუბნებათო, რომ ახალი რეკრუტი აიყვანეთო, ის ახალი რეკრუტი და იქ შეგიძლიათ დაიკავოთ, შეგიძლიათ კი უნდა დაიკავოთ ხელში და ბოლოს წერია, ანუ ახალი რეკრუტი აიყვანეთო. ეს არის, ესე იგი კარტის ეფექტია საუბარი, თორე თქვენ თუ იყიდეთ, იმას ხელში ვერ აიღებთ. კარტის ეფექტი თუ გეუბნებათ, რომ აიყვანეთ ახალი რეკრუტი, ხელში დაიკავეთ. Enchantress-ი ერთი რეკრუტი აქვს, Enemies of Asgard, ანუ ასგარდის წრეები, Enchantress-ი ახლა გახლავთ ასგარდის ჯადოქარი ქალი, რომელიც თავს ახვევს თავისი მაგიით, თავის ჯგუფს გადაყავს კაცები, მოკლედ, კოცნით და ასე შემდეგ. ერთი რეკრუტი აქვს და თუ დააქეიო კარტს ხელიდან, ან დისკარდ ფაილიდან, შეგიძლია იმდენი რეკრუტი აიღო, რამდენი ღირებულების იყო ეს კარტიო. ეგ არ არის კარგი, კინგვინის რე არის, არ გვეუბნება, რომ სამი ნიუ რეკრუტი აიყვანე და ორ კრაიმ სინდიკატს თუ ითამაშებ, შეგიძლია დააბრუნო, თუ დააბრუნებ ახალ რეკრუტს რეკრუტების დასტაში, მაგის თვითონდე, მაგის მაგივრად შენი დასტის ქვეშ უნდა ამოდო. ანუ ბევრი არაფერი, მაგრამ პრინციპში კაი პროცესის დაწყობა შეგიძლია, მაგრამ ნუ რეალურად მაგის უნდა გიგირდეს რა, იმიტომ რომ იგი დასკერა და თორი არ გაგუშვებს.
ალბათ მოგვიკლავს მაგას მაგრამ ულტრონი დოჯი აქვს დოჯი ვიცით რაც არის და ტეკ კარდზე რამდენ ტეკ კარდზე გეთქვა და თამაშები მანამდე იმდენიეთ შეტევას აიღებ და ეს იგივე მე მოტრე კომანდ სტრაიკერი სტრაიკერი არა კომანდ სტრაიკი კომანდ სტრაიკი არის ოდინის სტარტვა ანუ ოდინის შემოვიდი გვებზის ესე იგი პირდაპირ და ოდინი გვეუბნება რომ ასგარდიან ვორიორი თუ არა ყავს ვიქტორი ფაილში მაშინ ვიღებ ბაინდინგებს ანუ მე და შენც ვიღებ ბაინდინგებს ნუ რა ასვისავთ ახლა როცა მოვიღეთ მაშინ მოვიღეთ ერთი შეტევა და ხუთი რეკრუტი მაქვს. ამ ხუთი რეკრუტით მე ვიყიდი Enchantress და დავამთავრებ კლასი. Enchantress-ი სამიანი ამ შემთხვევაში, ეს არის ორი შეტევა და ლურჯი გმირზე თუ დაამართხა ადვერსარი სამ სტაზე, აიღე ნიუ რეკრუტი. ორი ასგარდ ვორიორი. ასგარდ ვორიორი, კაი. გახსენე? აა, უი, ბოიცო, ეს კი არ ამიყვანია, მე ეს ახლა შემოვიდეს შუაში. იტავაშ. ხუთი ფული. და? და ეს შეტევა. მე ეს კაი კარტია. და ნახოთ რა მოვა. ეს არ გვინდა, ამას ავიღებთ. აი ბატონო. ესე იგი, Daredevil-ი Marvel Knights-ის წარმომადგენელი ამ შემთხვევაში. კი არა, Defenders-ის წარმომადგენელია Daredevil-ი, მე Marvel Knights-ს მეგონა რატომღაც. Ну Defenders-ს წარმოადგენს და ხუთი შეტევა აქვს fight-ზე Next Level-ი, რომელსაც დაარეკოთ გამსვლაზე, შეგიძლიათ თქვენი კარტის თავზე დადოთო. მე მაქვს 3, ну დარჩენილი 3 რეკრუტი და 3 შეტევა. 3 შეტევით კლავ Asgardian Warriors fight-ზე რო კარტს ვაკეთებ. და ნახოთ რა მომივა. კიდე ერთი შეტევა, რომელიც არაფერში არ მარგია, 3 რეკრუტით მე ვიყიდი Enchantress-ს ვიყიდი მე, ძირითადად ესე გავიყიდე. კიდე კინგპინი. ამ შემთხვევაში კინგპინი მწვანე კინგპინი, კინგპინია, ორი რეკრუტი აქვს და მწვანე გმირზე ნიუ რეკრუტს იღებ. ძალიან მიყვება ხელო გაზმოს. წავიდა ეს. მოდი რა, ითამაში. პროტვისტი თორი შემოდის თამაში და აქეიოებს ყველაზე მაღალი შვიდიანი და უფრო მაღალი კარტებს ჩვენი დასტიდან. დასნაგერა ლეარით. თამაში. მე ორი ბაინდინგი რა დავაფერე. სამი შეტევა ჯერავის ვერ მოკლა სამი ფული მე ვიდი მოდი ულტრონებს ავიღებ ანუ ფერად. ენა პოვა და თავიდან ასე. კარგი. კიდე Enchantress-ი. Asgardian Warrior-ი. ერთი რეკრუტი, ორი რეკრუტი, 3, 4 რეკრუტი. ერთი ბაინდინგი და ხუთი რეკრუტი და შემიძლია დავაქეიო კარტი ხელიდან დისკარდფაილიდან ვაქეიო ბაინდინგს და ხუთი რეკრუტით მე ვიყიდი ისევ ამას ვიყიდი ამავე და ბულზაი. ბულზაი ასევე კრაიმ სინდიკატის წევრია. 0 რეკრუტი აქვს და დოჯი აქვს და შეგიძლიათ აირჩიოთ ადვერსარი გრუპი რომელიც ყავთ რომელიც გინდათო და პლუს 1 რეკრუტს იღებთ იმ ადვერსარი გრუპის მიხედვით რამდენიც ყავთ თქვენ ვიქტორი ფაილში ისეთი ადვერსარი ჯგუფი იმდენ რეკრუტს აიღებს. დოჯი არის დოჯი თქვით რაც არის უკვე. ანუ რა და შეგიძლიათ არ ითამაშოს კარტი ხელში და აიღო ახალი კარტი. ითამაში. პლოტ ტვისტი ისევ Plot twist-ი ძალიან ცუდია რომ მოვიდა, იმიტომ რომ plot twist-ი ნიშნავს, რომ ერთი ასგარდის ტრიუმფი მოხდა, ეს overrun-ი გააკეთა. ანუ overrun-ი ნიშნავს, რომ ხო ამას charge-ს არ აკეთებს, ხო პედაბი გარბის, ანუ ამას არ უშვებს, პედაბი გარბის overrun-ში. და შესაბამისად უნდა დააქეიოს ერთი კარტი.
შენ რა გინდა რომ დავაქეიო, ანუ ულტრონები გინდა რომ იყიდო? ხო. აი, მაშინ აი ბულზაის დავაქეიოთ. ჩემი სვლა? არა. მოგო არა, შენ ძახან ეს ადიყიდე? თუ შენ აა, მე ვიყიდე, შენ სვლა. ერთი შეტევა და დრო კარდი. კი ბატონო. 4 ფული და ამიტომ 6 ფული. და გადავაქცე რომ მაგალითად ამას იმა. მნიშვნელობა აქვს, რომ გადავაქცე მე რა. და ერთი შეტევა. ეს ორი შეტევა მაქვს, ორი შეტევა. მე რა ფიშურები 6 ფულად მე. ორი შეტევა რატო გაქვს? ორი შეტევა ის ხო, ვიდა მაშინ. ხო, კი, კი. 6 ფულად მე ამათავეზე. ჯე ერთი აი. ერთსავეზე. აა, და მივასწრო. რა უშვს, კიდე ორი აიღე. შევა კიდე მოვიდეს. მიდარე პოტი? აა. არ გინდა ნიურე პოტი? აი, ნუ. თუ მოვიდა, you make your can, კინკვის ახეიო. კარგი ბატონო. აა, მე მაქვს 5 რეკრუტი და 1 შეტევა. 5 რეკრუტით აა ვიყიდი ისე 4-იანს. მაგითი გაიუსები და ბოლოში აღმე. რა უშვს? წავიდა ყველაფერი წინ. თამაშია. სამი შეტევა და სამი ფული. სამი შეტევით მე მოკლავ ამას და გავაკეთებ დრო კარდს. კი ბატონო. დრო კარდი. ამეთი 4 ფული. 4 ფულად მე ვიყიდი მე რეფლი ვიყიდი. ტექმი რეფლი ვიყიდი შენ. აი რა ერთი ასეთი რომ ეს დააქეიოებ. 4 ფულად მე ვიყიდი ამას. აჰა. ლუკ კეიჯი შემოვიდა, დეფენდერია ესეც და ფაიცე each player reveals the top 3 cards of their deck. და მე რე შენ უნდა აერჩიო რომელმა გადააგდოს ეს სამი კარტი და რომელმა დაიტოვოს ისე გასარგებელი კარტის თავზე. სამი რეკრუტი. სამი რეკრუტი. 4 რეკრუტი და შემიძლია დავაქეიო კარტი ხელიდან ან დისკარდ ფაილიდან და ვაქეიოებ რეკრუტს. 4 რეკრუტი. 5 რეკრუტი შემიძლია დავაქეიო კარტი ხელიდან ან დისკარდ ფაილიდან და ვაქეიოებ ისევ რეკრუტს. 5 რეკრუტი მაქვს და 2 შეტევა. 2 შეტევით ვერაფერს შევები. ამიტომ ვიყიდი ახლა უკვე დრო ვიყიდო შეტევები. მაქვს 5 რეკრუტი, ხო? ვიყიდი ამას. ეს არის 3 და ვიყიდი ამას. მოვიდა ლოკი, რომელსაც აქვს 3 შეტევა და გეუბნებათ, რომ ზედა 2 კარტი ნახეთ, ანუ მეორე მოთამაშის, ზედა 2 კარტი ნახეთ მეორე მოთამაშის. და გაუხსნელად უნდა თქვა ერთზე კარგი, ერთზე ცუდი. შემდეგ იმ მოთამაშემ უნდა აირჩიოს, რომელი დადოს თავის დისკარდ ფაილში და რომელი დადოს თქვენ დისკარდ ფაილში. ანუ რეალურად ერთ კარტს არ თქმევ თქვენთან ერთად მოთამაშეს სხვა მოთამაშეს. პლოტ ტვისტი. ისევ შემოდის თორი. თამაში. და ნუ აქ ვერავის ვერაქეი ვარ. მე მინდა ეს ხელში. ეს შეტავა დრო კარდი. 5 შეტევა და 1 ფული. და პანდი. მე ამას მოკლავ. ოვერ რაღაცა აქვს, ოვერანი. ოვერანი თუ გაიქცევა, მაშინ იქნება გაიქცევა რა შემოგვიწევა. ელაი. შემდეგ ელაი, რომელსაც იყიდი, ამ სვლაზეო, დაიდებ თავზეო. ყიდულო ვინმე ეს? ამ სვლაზე? ხო. ეჭვებადება. ნუ მაშინ არაფერი, მაგ მოკალი და ვსიო. ეს ფულით. მე გონი ძანი. კიდე პლოტ ტვისტი. ოვერანი გააკეთა. აი მე ეს კარტი არ მოვასება და გადავაგდებ იქით. კიდე ერთხელ თუ გავეცევა თორი, გავეცევა რა, კიდე ერთხელ შემოგვიტევს თორი, უკვე გახდება მეფე და ვერაფერს არ უსვით.
ორი შეტევა, სამი შეტევა, ოთხი შეტევა და ორი რეკრუტი. ოთხი შეტევით მე მოვკლავ ერთ ასგარდიან ვორიორს და დრო კარტს გავაკეთებ. მე ვითამაშებ ამ კარტს და დავაქეიო ერთ რეკრუტს. მე ქნა სამი რეკრუტი. სამი რეკრუტით მე ვიყიდი ისევ წითელ გუნდში ვიყიდი და მოიცა წითელ გუნდში ვიყიდი. ოღონდ მწვანეს ვიყიდი და ისევ რეკრუტები შევაგროვო. ბულზაი. ბულზაი. ასგარდიან ვორიორ. მე ასგარდიან ვორიორ. ერთი ფული, ორი ფული, სამი ფული, ოთხი ფული მაქ. მე ამით ვაქცევ ამას ამნაირად. ტექმირად. ხო? და ამით მე მაქ 1 2 შეტევა. აჰა. 2 შეტევა და 6 ფული. ე 2 შეტევა მე რა შევრიზა? რა შე მოკლავ? 6 ფული მაგას აიღე. აჰ, მე ტექებ შევიგროვებ. მიხვდი ბატონო. Ghost Rider არის Marvel Knight-ი, Fight-ზე შეიძლება დააქეიო სხვა adversary შენი Victor Fight-დან და თუ დააქეიებს სამ რეკრუტს აიღებ. კარგი, ესე იგი მივყვეთ ახლა ჩვენ ერთი რეკრუტი და ერთი შეტევა და ერთი დრო კარდი. New Recruit-ით ორი შეტევა, ორი რეკრუტი. მე კარტის დააქეიოება ხელიდან. დავაქეიოებ რეკრუტს. მაქვს 3 რეკრუტი, ესე იგი კიდე ერთი კარტა დააქეიოება. დავაქეიოებ შეტევას. მაქვს 4 რეკრუტი. და 4 კარტა 5 რეკრუტი მაქვს და 3 შეტევა. 3 შეტევა და 5 რეკრუტი. 3 შეტევით მე მოვკლავ თავისთავად ერთ ასგარდიან ვორიორს და დრო კარტს გავაკეთებ. 6 რეკრუტი მაქვს. 6 რეკრუტიც ბაინდინგს არ მინდა. ისევ ამას ვიყიდი 3-ად. ასენი? 5-იანი. 5-იანი გინგმეინ და მეორე გინგმეს ვიყიდი ამას. და კიდე კინგმეინი. და კიდე კინგმეინი. ამა ნახოთ ვინ არის. ასგარდიან ვორიორი. ამ წამს ახლა არ ოდის აქ. 12 სიცოცხლე. 12 სიცოცხლე კი არა. მიდი არა. დოჯი. დოჯი. ბატონო. შეკეთე მაგას. ძალიან სული. დოჯი შეკეთე. ეგ დანათამაშება თუ ითვლება? არა. ეს დადისკარდებული. ჩამ. ყოფილიყო ახლა ეს. ამას დავხარჯავ. სამი შეტევა. აჰა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი ფული მაქვს და ამ მისალას არ ვიყენებ, არ მინდა. KO. აი, არ გინდა, ნუ გინდა. როგორც გინდა. სამი შეტევა. თუ დავაქეიო. დაჩი, სუსტი კარტები უნდა გადაყარო ხელიდან, რომ ძლიერ კარტები დაიტოვო. სულ გინდა ამნაირი კარტები თამაშო? ვერ ითამაშე, ბაბა, ისე თუ KO-ს არ გამოიყენებ, დაჩი. ხუთ ფულდაც მე ამ კინგს ავიღებ. კი ბატონო. იმიტომ რომ ამ სამ შეტევა გაქვს. სამ შეტევაც მე ოი, იქნება? რამე კონდეს. არაფერი ისეთი. მე ურად კიდე ორი რეკრუტია. მომეცის. დოჯია საერთოდ გაუკეთებ ახლა. კარგი, ფანიშერი შემოვიდა. აიმე. ფანიშერი გახლავთ Marvel Knight-ის ფაიცზე, ზედა კარტი უნდა ნახოთ თუ ნოლიანია და აკეიოთ. ოვერანზე არ დავიკითხავ ჯერ. თუ მოგვიწევს, მე დავიკითხავ. სამი რეკრუტი, ერთი შეტევა. აკეიოებ კარტს და აკეიოებ ერთ რეკრუტს. ეს არის 4 რეკრუტი და 6 რეკრუტი. 6 რეკრუტი ვიყიდი 3-ად გულზაის. და სამ ორ სამაც ლოკის რომელიც მე უნდა რომ ორი შეტევა გაქვს და წითელ კარტზე შეიძლება დააქეიო კარტ ხელიდან დისკარდ ხელიდან თუ გააკეთებ ამას ნიურეკუტი აიყვანეო.
ამოვიდა Enchantress-ი. Enchantress-ი ამოვიდა კი ბატონო. წავიდა ყველაფერი წინ და ეს ამოვიდა. Ghost Rider-ი. ვიღაც უნდა მოკლოთ. შესაძლებობა მაქვს. ერთი რეკუტი და შეტევა კარტ. ერთი შეტევა და დროკა. ხო, ერთი შეტევა და დროკა. არა მაქვს შესაძლებობა. ძალიან ცუდი. არა, მაქვს. სამი შეტევა, მოიცა? სამი შეტევა? ხო, ორი შეტევა. ოთხი შეტევა გაქვს. შეგიძლია Luke Cage მოკლა, შეგიძლია Asgardian Warrior მოკლა. ამას მოკლა. კი ბატონო, მაშინ ზედა სამყარს ნახულობთ. და შეიძლება გადავწყვიტო, დავაქეიო, დავადისკარდოთ თუ დავტოვოთ. მე დავადისკარდებ. მე დავადისკარდებ. თუ შენ მე უნდა მეტყვი რა თქმა უნდა. მოიცა მანახი შენი კარტები? ამის დავისკარდება გინდა? რა ვიცი. როგორც მეტყვი ისე ვიზა. არა, შენ ნიაზრი მაინტერესებს. ჩემთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს მაგასა. შენ როგორც გადაწყვეტო ისე ვიზა. დავადისკარდე. კარგი. რეკრუტები რამდენი გაქვს? რეკრუტები 1 ფული. 1 ფული არ გასაგისებს. ძალიან მეტყველა. დაიხ. კარგი. Asgardian Warrior-ი კიდე. Asgardian Warrior-ი. ესე იგი ერთი შეტევა ამით ვაქეიოებ კარს და ვაქეიოებ ეს რეკრუტს. ამით ორი შეტევა. ამით ოთხი შეტევა და თუ დავამარცხებ ადვერსარის სამსვლელზე ნიუ რეკრუტს ავიყვან და ოთხი შეტევა, ხუთი შეტევა, ხო, სულ ხუთი შეტევა. ხუთ შეტევით მე მომკლავ. მეტი არა გაქვს შეტევა? არა. ხაშია მიგავი. რეკრუტერი მიგავი. ამით თუ ვა KOF შეტევას ელიდან, დისკარდა ელიდან და ამით კიდე ორ რეკრუტს ვიღებ. ანუ 2, 4. არა, ეს კიდე ორს გაზიარებს. არა, ნულიანები და ვა KOF, სულ ამიტომ რა გასაგებს. 4 რეკრუტი მაქვს და 5 შეტევა. ხუთი შეტევით მე მოკლავ. Ну, ამას მოკლავ. ეს მეუბნება რომ თუ შემიძლია დავაქეიო ადვერსარი ხელიდან, ვიტორი ფაილიდან და ავიღებ სამ რეკრუტს კიდე. ადვერსარებში ბექაპ ადვერსარებით უნდა ითვლებოდეს წესით. Ну, ნებისმიერ ადვერსარი შემიძლია დავაქეიო. ესე იგი Ghost Rider-ით შემიძლია ერთი ადვერსარი ერთი დავაქეიო ვიტორი ფაილიდან და ამ თუ გავაკეთებ სამი რეკრუტი კიდე ავიღო. ეხლა მაგ 4 რეკრუტი. ადვერსარები ისე თუ ისეთი ძალამ მოქმედებს ადვერსარებზე როგორც ვილენებზე, ვილენებიც იგივე ადვერსარებია. ასე რომ შემიძლია დავაქეიო ჩაულებრივად და გაუშვა და ავიღო სამი რეკრუტი. რაც შემიძლია ჩაულებრივად. სამი ესე კი ბატონო. აი რა, თუმცა შემიძლია. დავაქეიო ფეთეთ Asgardian Warriors მიძანით და სამ რეკრუტს ავიღებ. სამი მქონდა ისედაც. 7 გამომდის, ანუ ეხა მე მინდა ვი მინდა მე. მოდი სამათ ავიღებ ამას. შეტევები გჭირდება. სამათ ავიღებ ამას. შეტევები არა საერთ თამაში, სურეკუტები. რა ცუდია. თამაში უკვე, ნათამაშები გაქვს. ადვერსარი ჭირდებიდან და ითამაში. მოჩ. ერთი შეტევა და დრო კარტი. დოჯს აკეთებ თუ არ აკეთებ? დოჯს აკეთებ. კი ბატონო. ორი შეტევა, სამი შეტევა და სამი ფული და ბაინდინგი. სამი ფული და სამი შეტევა. სამი შეტევით მე ამას მოვყავ და დროკას გავაკეთებ. აჰა. მე კიდე ერთი შეტევა არა უკვდავს. და ავინებ ამას. კი ბატონო. კარგი, Iron Fist-ი შემოვიდა, Defender-ი და იმისთვის რომ ებრძოლოთ Iron Fist-ს, სამი სხვადასხვა ღირებულების კარტი უნდა ითამაშო. ორი შეტევა, ერთი შეტევა და დრო კარდი. ერთი რეკრუტი. სამი შეტევა მაქვს მოკლედ. ეს არის ხუთი შეტევა.
ეს ასე, ხუთი შეტევა. ორი რეკრუტი, სამი რეკრუტი და ხუთი რეკრუტი და ნიუ რეკრუტს ვიღებ კიდე გეიმს ვაკეთებ, იმიტომ რომ წვანე გველი ვითამაში. ესე იგი ხუთი შეტევა მაქვს. ხუთი შეტევით მე შემიძლია მოვკლა კიდე Ghost Rider-ი ერთი. პრინციპში შეტომაც არ შემიძლია, მაგრამ რა თქმა ხუთი შეტევა, რომ ხუთი რეკრუტი მაქვს. რა რეკრუტზე ავდივარ? მაგრამ ეს ლოკები რო არ მინდა. პრინციპში რატომაც ორი რეკრუტია, ბაინდინგებს არ აგაღებიებთ, ეგ იქნება. რა ნაი, ეგეთი ვუარ. პირველ ვითამაშებ, მე მაგ და კარს და ეგ იქნება, არ აგაღებია ბაინდინგს. კაი, მოკლედ, ესე იგი, ესე ვითამაშებ ახლა. ხუთი შეტევა მაქვს, ხუთი შეტევით. შენ რამდენი შეტევა გაქვს? მე? ხო. შეიძლება ითქვას 0. 0. მოკლავ ამას. და დრო კარტს გავაკეთებ. არა უშავს. კაი, დააქეიოებ ამას და გამომივიდა 5-6 რეკრუტი გამომივიდა. 6 რეკრუტი, რეკრუტი თავიღებ ერთ როლოკის. როლოკის. და ავიღებ ამას. ეს არის Luke Cage. Luke Cage. ერთი ფული დავაქეიოებ მე. Bindings. ამ bindings. მე რე ვითამაშებ ასე. დიახ. სამი ფული და ერთ შეტევა და დოჯი. და 4 5 ფული. კი ბატონო. 5 ფული. ავიღებ 3-იანს. აი. და 2-იანს. ოკეი, კლუტები უნდა ქონოდა დაახლოებით. გაგვექცა ფანიშერი. ფანიშერმა თქვა ესეთი რაღაცა, რომ overruns კი გაგვექცა და შემოგვივარდა ლეიერში და each player reveals the top card of their deck if it costs one or more KO it. ზედა კარტი ნუ ნახოთ, თუ ღირებულია, ნუ დააქეიოთ. და არა, ჩემი კარტი ღირებული. ჩემი ღირებული არ იქნება იმედი მაქვს. ღირებულია. დააქეიო. კარგი. ესე იგი, დავიწყოთ ასე. მე ძალიან კაი ხედი გამოდის. ძალიან მოხალულე მაგამ ეს. ერთი რეკრუტი და შემიძლია დააქეიო კარტი ხელიდან დისკარდ ფაილიდან. დისკარდ ფაილიდან დააქეიო შეტევას. ერთი რეკრუტი მჩება ისევ. კიდე ერთი რეკრუტი. კიდე ერთი რეკრუტი და კიდე შემიძლია დააქეიო. არა, გავცლი ხა ეს აღადამჭერ ასე დასაქეიოები. აი, იყოს არ მინდა ორი რეკრუტი. მერე ეს არის ორი შეტევა. არა, მოიცა. ორი შეტევა და მერე კიდე ორი შეტევა და ეს არის ოთხი შეტევა. მერე 6 შეტევა და წითელი გმირზე შემიძლია დავაქეიო კარტი და თუ დავაქეიოებ ნიუ რეკრუტი შემიძლია ავიყვანო და ახლა დავაქეიოებ აგე ამას და ავიყვანო ნიუ რეკრუტს. ეს არის 6 შეტევა და ეს არის 4 რეკრუტი. 6 შეტევა და 4 რეკრუტი. 6 შეტევით მე მოვკლავ 4 3-იანი 4-იანი 3-3-იანი 0-იანი არ მთამაშია, ხო? ჩანდაბა. მაშინ 6 შეტევით მე მოვკლავ Black Panthers. აი, კარტი დრო კარტი გააკეთე შენს და მე each player გააკეთებს მაგას. ერთი რეკრუტი მაქვს კიდე, ანუ ხუთი რეკრუტი გამონდის სულ. დამჭა ორი შეტევა. ორ შეტევას ვერაფერს ვერ ვიყენებ, სამწუხაროდ. ხუთი რეკრუტითაც ამას ვერ ვიყიდულობ. ნაშოყიდავ. ამას ვერ ვიყიდულობ.
აი, ნუ 4-ად ვიყიდე ამას. 5-5-ა ძალიან რად უნდა იყოს. ხოდა ვებყიდულო თქო, მას მაგითხრი. აზგარდ 2-2. აი, აი, კიდე გადავრჩით, მინდი აბა. იქნება ორი კაცი მოკლა. 2-ზე მეც ის მოკლა. და ჩემი ძმა მოკლა. მინდი აბა. ერთი კაცი 4 შეტევა გამოდის და დავა. ერთი შეტევა არ აიღო ერთი წამი. კი ბატონო. დროკარდი. კიდე ერთი შეტევა, კიდე არ აიღო. დროკარდი. არის ის რომ. ო, ხა ეს კიდე უფრო кайფია. მინდი აბა. 3 4 5 შეტევა ეს კარტი. კი, 5 6 7 შეტევა. 7 შეტევა უკვე მაგათ. და სარები. მაშინ მე ამას ვითამაშებ. აუ, შემეშალა. ეცამი. ჯერ ეს უნდა მეთამაშა. 2 5 ფული, 2 ფული. მე ამას ვითამაშებ და ამას გადავაქცევ ტექად. აჰა. მე ამითი გამოგდის კიდე 2 შეტევა, ანუ 5. 5 ეს არის. არა, ეს შეტევა არა, ბაისტენდერებს იღებ, მამა. მაგის შეტევებს არ იღებ. 3 შეტევა. 3 შეტევა არის, მაგრამ 2 ბაისტენდერს იღებ. კიდე. ხო. 1 ბაისტენდერი უბრალო და 2 ბაისტენდერი. კი ბატონო. ანუ ეს 3 შეტევა. 3 შეტევაა მაგი. და ახლა შეხედე. 1 2 3 2 3 4. 4. 4 შეტევა ესა. 3 4 7 12 13 14 შეტევა. და ამითი რეგლე დააქეო კარტი მაგითი. 14 შეტევა. აი, იმას რამდენია? იმას აქვს 12. დავარტყა 1. დავარტყაც? კარგი აზრია? რა ვიცი, ბიჭო. ასეთ კარტი კიდე როდის მოვიმივა? არ ვიცი. ო, ორიც არ გამოგდის, როგორც დაარტყა. არა და ერთი ასგარდ ორი რომ მოგაკლევია, 11 შეტევაზე ჩამოდიხარ. და იმასაც 11 რჩება. შეგიძლია მასე გააკეთო. ერთი ასგარდ ორი ორი მოკალი, დროკარდი გააკეთე. ფული? და იმასაც 11 რჩება, ეს ვაცხლი ახლა, შეგიძლია ერთი მოკლა. დავარტყაც Each other player reveals Asgard of enemy of Asgard ally or discards card for each Asgard Asgardian warrior in overrun pile. Overrun pile მაინც არა და მე Asgard ეს enemies of Asgard ყავს ხელში. ჩვენი ერთი ხალხი გამოვიდა რა გინდა. რეკრუტი რამდენი გაქვს? 1 2 3 4 5 6. 6 რეკრუტი გაქვს. მაინც ჩვენი ერთია. კი, მე რა ტეკარდი აიღე. და სარები ის გამოვიდა. ესე წავიდა. ეგენის კარგია და კარგად ამიღია კარტები. კარგად დაეწყო კარტები. შენი ნეიმორი შემოვიდა დეფენდერებიდან, ემბუში აქვს და თითოეულ დეფენდერისთვის ბაინდინგებს ვიღებთ. და აქ არის კეთილი ახლავე. If any other defenders adversaries are in the city. 1 2 ორ ბაინდინგს ვიღებთ ორივე. აკვედნიერე. დავაქეიოთ. შენ ხო გაქვს ხელში დასაქეიოებელი? მე იმდენი მაქვს. მარტივად დავაქეიოებ და შენს გაქვს ერთი ორი. ერთი მაქვს. კაი, დავიწყოთ მაშინ ახლა ჩვენ თამაში. პირველი აგერ არის თამაშობ აქეიოებ ბაინდინგს ხელიდან. ერთი რეკრუტი. ქარწერია და არა ჰირო, ამიტომ აქეიოებ ეგრევე. მერე თამაშობ ამას და ორი რეკრუტია უბრალოდ მეტი არაფერი, ეს ა სამი რეკრუტი. მერე თამაშობ სამი ხო. ეს არის ორი შეტევა და თუ დავამართავ ამ სლაზე ნებისმიერ ადვერსარიას ავიღებ ნიუ რეკრუტს. ეს არის 4 შეტევა. 4 შეტევა. შეტევით მე შემიძლია მოკლა, ლუკეიჯი შემიძლია მოკლა, ხო? მოიცა 1 2 ხეში რა კარტები გიგავია? რეკრუტერ. არა, სამიანე 2. არა, არა. მაშინ ამას ვერ მოკლავები კარტები. კაი, 4 შეტევა მაქვს. 4 შეტევით მოდი მე მოკლავ. მოდი ლუკეიჯს მოკლავ რა. თუ ეს მოკლა. არა, ლუკეიჯს მოკლა. მაინც მიჩემი.
Seda sami karti nakhos. Me ar davakeiv. Ar davadiskarde. Shen? Menakhem. Kina davadiskardeo? Davadiskardeva mochen. Davadiskard. Da 4 rekruti mak, kide da 1 new rekruti vizop. Da 1 kide vizop, imitora davamarts'e. Da 7 rekruti gamomdis da avizop amas sanam mosula 2. Unending anguishi amodevio sheni dastis kvesho anu ar diskardeba uro dastis kvesh midis itamash amas avighep new recruits igep yet sheteva tsru kardi Dodge Saketev. Sami Shetev. Sami Shetev, I am. It's Mogal. No, Lian, Sami, no, Lian, okay, shake it, Mogul. What could he? Garg, Ashweb, Sunday, Sami Rekrutiga. Sami Rekrutiga. I says Kakao, Bibs, Cards, Oh, Loki ამოვიდა, ლოკის რეალი ამოვიდა, რომელსაც 6 შეტევა აქვს და თვითონ მოთამაშე უნდა გამოაჩინოს თავისი ენემი ვასკარტ კარტი, ან და უნდა გამოაჩინოს მთლიანი ხელი. მე თვითონ მოთამაშეო for each player that wins გამოაჩინა ხელიო, შეგიძლია კარტი we may swap a card from that hand with a card in the layer in the same card. ანუ იმ მის ხელში მისი ხელიდან შეგიძლია ერთი კარტი ნებისმიერ გაცვალო ნები ანუ იგივე ღირებულების კარტი რომელიც ლეარში დევს. ეგაცა და პროტონობა, მაგრამ ექვს შეტევა აქვს. კაი, plot twist და ეს შენი ლოკი. ო, ახლა შეიძლება წავაგოთ. თან ძალიან მარტო. იმიტომ რომ 7 შეტევა მე მგონი არ მექნება. მე მგონი თან ერთი შეტევა და დრო კარდი. ორი რეკრუტი. არა. 6 შეტევაზე მე მგონი ავდივარ, მაგრამ ნახოთ. შეიძლება 7-ზე ახვიდე? ნახოთ, ხო. ერთი რეკრუტი. ერთი რეკრუტი. Amiti Wakeo, if I'm recruits, or recruits, I'm what he recruited. What he recruited, Mere Amiti Sami Shetewa, Amiti Huki Shetewa, the Shaggy Dakayo. I'm gonna get the other one, that's a chain that's a K.O. to Kimak. Oh, Kimak. Ani როგორ წავედა? Ну, карტს გეუნება? Карტს გეუნება, კი. And gain new recruit. New recruit ავიყვანე. Და 2 4 6 7 მაგ. Yes. Რა 6 შეტევა დავთვალე. აა. ეს შემეშა. აი, 7 შეტევა გამომდის, ასე იგი და კიდე new recruit შემიძლია ავიყვანო, იმიტომ რომ ეს უთამაში. Ანუ ამას ავიღებ, ამას Look out.
ნახევა command strike command strike ცუდია რას შვება რომ აბრუნებს თამაში ასგარდიან ვორიორებს ედა ჩემგანაც და შენგანაც ეს უნდა ვაიქცეს ოვერანი გააკეთოს ოვერანი აქ იქლეირ მე Each player may KO me each player may KO an adversary from the victory pile. Any player who does not so gains a binding. Tu ar gaaketepo bindings aiqepo. Me bindings aiqep uchevne. Me ara, me da KO. Me da KO. Po bindings mo ma KO eri. Hm? Amas da KO. Da KO. აღარ შევა თამაში. მე მე ბაინდინგს აიღებ მაინც, სამშობლო, მაგათ თუ არ შეიყვან თამაში ბაინდინგს აიღებ. კიდე ყავს ეგეთი. როგორც გინდა. შეიძლება ესეც ყოტია სრულიად. ხო, ამბობს და ვაკეიო, ვაკეიო. თამაში დაჩი. მოკლავი მაგას ჩვენთან. Gains amas. Ещё это дрокарди. ეს შეტევას არ გიმატებს, ბაისტენდერს გაგებიებს. ტექმირებზე მეც რაფერს არ შვება. აი, მე მე ამით ეს მეუნება კიდე აიღეო. კი ბატონო. ორია გამომივიდა, მაინც 3 შეტევა, 4 შეტევა, 5 შეტევა, 6 შეტევა. და 1 ფული და ბანდი. გულწრები რადიო. 6 შეტევა ცოტა არა, რა გინდა? 2 ოსკარდიან 2 და შეიძლება მოკლა. და 2 კარტი აიღო. ოთხი რეკორდი გამოდის, ხო? სამი რეკორდი გამოდის. რეკორდი ნიუ რეკორდი წავიყვან. და მორჩა. ასგარდიან 2-2 კიდე. ნიუ რეკორდი და ნიუ რეკორდი ორ კარს ავიღებთ, ორი შეტევა, სამი შეტევა, ორი კარდი. მერე ხუთი შეტევა 7 შეტევა 7 შეტევა 1 რეკრუტი 2 რეკრუტი და 6 რეკრუტი და 1 ნიუ რეკრუტი აღება 7 შეტევა 7 შეტევით მე ეს და ეს მოყვა კი ბატონო. და each player draw card და კი, მე ვორ შეხებ. ბაინდინგი ავიღე, ძალიან კაია. რატო? მე მაგას ამით რა ქეიებ. რატო? უკან თამაშები მაქვს და იმით. და ორი შეტევა კიდე მაქვს. მე წაფში ამჭიდება. მაგრამ 6 რეკრუტი. 6 რეკრუტით მე ვიზამ ასეთ რაღაცას, რომ ვიყიდი 4-იანს. აა, 2-იანი გამოუშენებელი. ეს 2-იანები რა, ჯანდაბათინა. აი, ვიყიდი ამ 2-იანს. 2-იანი ულტრონი. იმედია ვერ დააქეიოებს. თუ კი? დააქეიოებს. შემოვარდა ეგრევე. 4. მეცი მე. იმედია და ეგრევე აუშვა სახში უბრალოდ. აბა ხო, გაცოცხლებოდა. მოგცე, მე მოგცე ხოლმე. ეგრევე აჰ. და ოკეიოე. სამი ის უნდა გამეშვა. მოგცე კორონავირუს. მე ამას ვითამაშებ და დავაკეიოებ კიდე ჰო ქავწერია კი კიდე ბაინდინგს დავაკეიოებ ვითამაშებ ბლოკის და მაგას ვიზამ
ორი შეტევა, სამი შეტევა და ოთხი შეტევა და ორი სამი ქული. ოთხი შეტევა და სამი ქული. ვაიმე. მოკალედ, ის და მე რო ნახოთ. იმედია არ გამოგვივა. მე ცუდი. სამი შეტევა. ამიცი სამი დავხარჯე, დამჭა 1, 3, 4, 4 შეტევა, 1, 5 შეტევა მაქვს არაფერში. 5 შეტევა, ვერ იყენებ არაფერში სამწუხაროდ. ესე იგი, თამაშობთ 2 რეკრუტს. მე რო თამაშობთ 3 კარტს ვიღებ. აგიგვერდება და 3 შეტევა და 3 დროქარდია. კიდე 1 შეტევა და დროქარდი. ეს უნდა ჩეხო. მე ვგანი და უნდა დავამოწოთ. მერე თამაშობ ამას. არა, თამაშობ ამას და ეს არის 1 2 3 4 5 6 შეტევა და წითელი გვინდა ახლა მითამაშება KOF bindings და new recruits ვიღებ. ანუ 6 შეტევა მაქვს. მე ვთამაშობ ლურჯი მე გაკ. ლურჯი? არა. კაი, მაშინ ვთამაშობ სარი 6 8 შეტევა. თუ დავამართავ შემიძლია ნიუ რეკორდი ავიყვანო. 8 შეტევა, 10 შეტევა. ეს არის 3 რეკრუტი, ეს არის 5 რეკრუტი და 7 რეკრუტი პრინციპში არაფერს შეამჭირდება, ამიტომ ამგარც არ ვთამაშობ. შეიძლება ბაინდინგი რა გაღები, ამგარც არ ვთამაშებ. თამაშობ ხალხად გვერდზე და იქნება ესე იგი როგორ 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 შეტევა. Ну, ეს უნდა მოკლა ყველა ვარიანტში. და რა ქვაიცე? იგივეს გააკეთებ და აქ რო ყოფილიყო მაღალი კარტის ისა და მოკლავთ. და 5 რეკრუტი მაქვს. 5 რეკრუტით მე აი 3-ად ისევ ამას ვიყიდი. 5 რეკრუტიან დოკი და 2-ით ვიყიდი 100. ესენი ყველა წავიდა. ბულზაის რე არის. კაი არაფერი მოვა. მე მგონი კომანდ სტრაიკი. და ეს კარტი, ეს 7-იანი უნდა ამოვდო დასარიგებელი კარტის ქვეშ. Command Strike-ზე შემოდის 2 ჩემგან 1 და 1 შენგან Asgardian Warrior. 1 შენგან, 1 ჩემგან. ეთი ფული, 2 ფული. მერე ვითამაშე ამას და გადავაწევ ამას იმათ. ტექმირად. მე ნა თამაშები მაქვს. მე რე ამიჩი ავიწებ ბაისენდეს და სამი შეტევა. აჰა. მე რე ამიჩი მაქვს 1 2 3 შეტევა. აჰა. ანუ 6 შეტევა გამოგდის? 6 შეტევა, 7 შეტევა. აჰა. შენ გიგროვდება 10 შეტევა. არაგას. აბა შენ 10 შეტევა სადა გაქვს? არა, შენ თუ მიგროვდება, მაინტერესებს და მე არ მიგროვდება. ამორს მოკლავდი. არ მიგროვდება. უგინა ნეიმორი მოკარი. ნეიმორი. რას გეუბნება ნეიმორი? აფაიცე სამ ეფექტი იმ. თუ დეფენდერი არის ამაშიო, ბაინდინგებს იღებ, დეფენდერი არის თამაში. არ მინდა მოკლა. მაში მოკალი 2 მაგი და 2 კარტი აიღე. 2 კარტი აიღე. აი, ჯობია. მე მე 1 შეტევა და დრო ქარდი. აჰა. მერე კიდე სამი შეტევა და კიდე ბაისენდეს ვაღებ. ბაისენდეს იღებ 1 2 3 4-ს. 4 ბაისენდეს.
1 ბაისტენდერი, 2 ბაისტენდერი, 3 ბაისტენდერი, 4 ბაისტენდერი. კი არა, არჩენ იტაცებ. ამდენ შეიძლება ქონა შენ? 3 6 დავხარჯე. დამჭერ კიდე 3. 3 4 დამჭერ. 4 დაგჭერ. 4 თუ აშოვებს. 1 2 3 4 5 ფული. 5 არა, 1 2 3 4 5 ო, 5 ფული. 5. ვიზღიდოდო? მე ამას ვიყიდი. კი ბატონო. ის 7 არის კაი რამეშება ჩემთვის. მაგ 5 არის რაშება, კაი, ჩემთვის. ჩემთვის არა. მე აბა დაოქეი, შენი ასე. Command strike. არა, ის შენთვისაც კაი სიზამს და ჩემთვისაც. შემოუში, შემოუში. ასგარდიან 2 2. ასგარდიან 2 2 ერთი. ერთი შეტევა და დრო კარდი. ორი რეკრუტი. და პრინციპში ერთი რეკრუტი და ამას ვაქეიოებ ხელიდან. და ესაა პლუს 5 რეკრუტი გამოდის, 5 რეკრუტი. აბა რა თქმა უნდა, ერთი რეკრუტი ნიკატებ, 5 რეკრუტი. მე 7 რეკრუტი, ეს არის 9 რეკრუტი და ვიღებ ერთ ამას. იცი რა რამდენიდა მე თქვა? უბრალოდ ეს ჩემთვის იმიტომა კარგი უფრო რომ რამდენი კომანდერ მასტერ აქტიკის გაკ ვიქტორი ფაიში იმდენი პლუს 5 იღებ. მე რა მეც მექნება, რა პრობლემაა? მე დავთვალე ეს ახლა. შენ ერთი გაქვს და მე არ ამყავს არც ერთი. იქნება მეც მოკლა. მე ანუ 9 რეკ 5 9 რეკრუტი გამოგაქვს და წეხან 2 რეკრუტი, დაგჭა ისევ 7. ხო, რატომ მომაკლა? ისო იყიდე. ვინ ვიყიდე? ნიუ რეკრუტი. როდის ვიყიდე? კი არა, ვიყიდე ეს მეუნება, წვანე გმირზე რომ აიღეო. და 5 შეტევა. 9 რეკრუტი და 5 შეტევა. 5 შეტევით მომაკლა Daredevils. ნუ შემდეგ ელაერთ მომცას იქნებ თავის თავზე დაიდეო და ვიყიდი 7-იანს. უფ, რაღაცა და ვიყიდი მოდი ამ 2-იანსაც ვიყიდი. აი, ამას ავიდე თავს. ამას შევუშვა. ვულტრონი და დაწო. კი. ბაისენერი დაიჭირა ნეიმორმა. ნეიმორმა. არა. აქედან იწყებს, აქედან შემოდის, სამესად ეს იჭერს. თამაში. მე ავიღებ ნიურეკრუტს. ნიურეკრუტს. მე ამით ერთი შეტევა და დრო კარდი. აჰა. ჩანდება. ამით დოჯი. აჰა. მე ამით კიდე ნიურეკრუტი. ძალიან კარგი. ერთი შეტევა და დრო კარდი. მერე ამითი დისკარდ არა ოკეი. ის აკავს აქ. ეს მინდა ის არავს ჯამდა. არა ქეიოებ. თავაქეიოებ. ოკეი, სასერჩ, მამა 0-იანი კარტები გაქვს, მილიონი. რატო არა ქეიოებ? გამაგები ამიხსენ. ამას დააქეიოებ. მაგი ითამაში და მერე დააქეიოე, ან ნათამაშებიდან დააქეიოე. შეტევას ხომ მოიმატებ და მერე დააქეიოე. რატო თამაშობ? ას უყურადღებოთ. ორი შეტევა და 3 ფული, ეს არის ორი შეტევა, 4 შეტევა და ეს არის 4 ფული, 4 შეტევა და 4 ფული. მე ვაქეიოე ამას, 4 შეტევა და 4 ფული მაინც მჩება და 4 შეტევით მე ამ მოკლავ ამას, დამჩება 1 შეტევა. კიდე ერთი შეტევა, ანუ ეს ორი შეტევა არაფერი და 4 ფულად მე ავიღებ ამას. ესენი წავლენ სახლში. ფანიში.
ერთი შეტევა და დრო კარტი. აჰა, ჩვენ შვიდიანი კარტაში. ვიცი რომ ყავს. Defender-ი, 2 Marvel Knight-ი, 3 Marvel Knight-ი. ყავს. ძალიან კარგი. რახან 3 Marvel Knight-ი ყავს. ამას თამაშობ და ვინჩე Marvel Knight-ებს და ჩემს Victory Fire-ში 3 ყავს და 3 რეკრუტი ესა. 6 რეკრუტი ესა. ისო Marvel Knight-ში. რა თქმა უნდა. მე თამაშობ თამაშობ ამას, ეს არის 8 რეკრუტი და მე საფასავშუები, მე თამაშობ ამას და სამ კარტს ვიღებ. აა 6 უხაში გა. ასე. მე თამაშობ ამას ისე Marvel Knight-ის და ვირჩევ და ესა 9 11 რეკრუტი. აა მე ვთამაშობ ამას, ეს არის ორი შეტევა და დრო კარდი, ახან ოთელი გვინდა თამაშები მაქვს. 3 4 შეტევა და დრო კარდი. აა 4 შეტევა და დრო კარდი, ეს არის 6 შეტევა. და თუ დავამართებ ფასულაზე ადვერს არის ნიუ რეკორდს ავიღებ 6 შეტევა. აა მე 6 შეტევა, ხო? რეინჯი გვერი ყავს ხელში? არა. გაიყო. არაფერი, ეს 11 რეკორდი არაფერი შემჭირდება, მაგრამ. კაი, ეს გეუბნება რამდენ ბაინდინგს ან წაიღებს, ო ის მოთამაშეო იმდენია. მე ბაინდინგს აიღებ შენ, ახლა არ გეყოლება ერთი რეინჯი რო მაინც ხელში. მაგიტომ 11 რეკორდი მაგ არაფერი შემჭირდება, ეგ. თამაშობ ასე და ამითი ვაქეიოებ ამას და ვიღებ კიდე 5 რეკრუტს, ან 16 რეკრუტი მაქვს და მე ვთამაშობ ამას და ეს არის 11 შეტევა. 11 შეტევით კლავ ამას. 11 რა არის? 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11. 11 ჯერდება იმისთვის რომ მოკლა ის, იმიტომ რომ გაქცეული არც ერთი არ არის და ერთი ასგარდიან ვორიორი ქალაქში. დრო კარტ ფორ ის ასგარდიან ვორიორი ინ ვიქტორი ფაილ. რამდენი ვიქტორი, რამდენი ასგარდიან ვორიორი ხო ვიქტორი ფაილში, იმდენ კარტს ავიღებ მე, შენ არა. ესეთი მყავს სულ ერთი. ერთი? იმიტომ რომ ერთ დრო კარტს გავაკეთებ. დიახ. კაი. ნუ ამას არ თამაშობ. ესენი მიდის ორივე ქვეშ. და მაქვს 9 აა 5-ით დაემატა 14 15 16 რეკრუტი. 16 რეკრუტით ავიღე მე ამ ლოკის. აა ეს 5, მე ავიღე ამ ლოკის, ეს 7. აა ავიღე იყოს ეს 10 და ეს რა თქმა უნდა, დაგრას 16. აი ეს კარტი გჭირდებოდა ამდენი ხანი, იმიტომ რომ ეს კარტი გვეუბნება რომ 3 რეკრუტი აქვს. შემდეგ ადვერსარის ირჩევ და იმ ადვერსარის აძლევ ან რეკრუტს ან შეგიძლია იმ ადვერსარი მოკლა რეკრუტით ან რეკრუტებით და ატაკების ნებისმიერ კომბინაციით. ორ წითელზე შეგიძლია კომანდერის იგივე დათვით განახორციელო, რაც ძალიან კაი. ამ კარტებს ისე ქვევით. ანი გაჩერდა ჩემი კარტები დისკარდა. ახლა შეიძლება კიდე მოვიქროთ. აქამდე ეჭმებარება და მოგებაში. ითამაში. Iron Fist-ი. აი ესე დაჭა. ეს შეტევა და დრო კარტი. არა, მერამე ეს. კაი, მე რა ვითამაშებ ამას? 3 შეტევა, 4 შეტევა, 5 შეტევა, მან 6 შეტევა. შეტევა რატო არის? ეს თითეულ ამაზე იმდენი მერე 3 და 4 3 აა ესა 4 ეს ერთი კი 5 6 6 8 და 3 ფული კი ბატონო გიგროდება 10 შეტევა არა
ჯერ ამას მოკლავ. მერე დავაკეიო ამას და მერე ამას მოკლავ. ახანა ხან მაგას ახანა ქეიო ხო არა ფიახტა ბატონო. ვсё? Plot twisty. Хоть манчо агаве. Торе შემოდეს თამაში. ეს ნათამაშები ქონდა, ხო? თუ ნაკიდი ქონდა. კი, ნათამაშები. Торе ერთი აიღე და მაგიტო გეუბნები. კაი, იქამდენია. 1 2 3 4 5 6 7. Ერთი. Da, ხუთი რეკრუტი. ხუთი რეკრუტიც მე ვიყიდი 4-იანს და არაფერი. Ისე არაფერი. აბა, ნახოთ. და ორი ეს უთამაშე და კიდე ნიუ რეკრუტი. ელექტრა. ო, ბანდი მისკეიოება კარგია. მე რე ამეთია. ამეთი ავინე. Amas, ერთი შეტევა და დრო კარდი. აჰა. მე ავიღებ ისე მაგას და კიდე ერთი შეტევა და დრო კარდი. ძალიან ცუდია. ორი შეტევა, 4 შეტევა. ამით დოჯი. დოჯი. Эти 2 3 4 და კიდე 3 ეს 7 შეტევა და 3 ფული. აკუმე არის დეფენდერი? Ара. Марвел ნაითები. Могут. Всё? Ки. 3 ფული? 3 ფულად მე ამას ავიღებ. Plot twisty, es ist ein Plot twist. Plot twist, ich habe einen Mokplan. Karki, was ist das? Okay, Segi, Orische Teva, Otrische Teva, Samkart Swedep. Ერთი შეტევა და კარს ვიღებ. 4 შეტევა მაქვს აქ, ხო? 4 შეტევა. 8 შეტევა. 10 შეტევა. ო, კარგია. არა, ორანში არ არის. აქაც არ არის, ამიტომ ამას კლავ. Da ist gewonnenba. Each other player with bindings in their discard pile gains another binding. Discard pile ist, ich glaube, die Galaxy hat tot. ცხან მქონდა და ეხლა გაქვს დისკარდ ფაილი? ახლა მაქვს და მაგიტო შეხავდი, მაგრამ დისკარდ ფაილში არ მაქვს ბაინდინგი. კარგი. და მაქვს 4 რეკრუტი. ბატონო. 4 რეკრუტიც ვიყიდი ისე ამას. შეიძლება ერთი ახლა. მე. ერთი შეტევა და დრო კარდი. ორი ფული. აუი ეცა. ეს მე ამითი ეს ტექი ხდება. მე ამითი სამი შეტევა და
Wir haben Bystanderi. Ach, egal, wo. Es ist Amit, Amas, Torzu Ketev. Chandavara. Kakrame, Sacherschi, Renchi, Roga, Kerschi. Kai, Amasat, Tojo. Ότι ρεκρούτη. Ο Σάμι Σετεύα. Αμάσα του Τόντζαου. Εγγρέγα. Σάμι Σετεύα. Ες, Χουτμέτη Σετεύα. Μητώρα χούτι σε τέμα μακτα πλούς χούτι τι το ήτσι κομμάντερ τακτικής τους ομέλης μα μητώρα πάλι σήτα όρη κομμάντερ τακτική μακ χούτμετι τουραμετι σε τέμα χούτμετι σάμι σε τέμα εσ τουραμετι γακ τουραμετι τουκητέ χαμέτς τουραμετι σε τέμα τόρς μόκλαβ Σουιδάτ τα ότχατ μόκλαβ Σεμίλε τα βακέιο ελάι Τα σεμίλε τα βακέιο πανίνδικη Πανίνδικη είναι όχος ελάις Είναι σαν μισή τα βόμουν τα κοντές Κέιο one of your ελάις Είτε τι ελάμε τα βακέιο ουέτσουε Τα βακέιο επ Μου διάμαστε τα βακέιο επ Τα κύριε μακ Τρώματιμ κοντά Σουίδι είναι μοκάλι, ότχι είναι μοκάλι Εσά τέρτμετι Τα κύριε δαμτσά ότχι Αμάσας μοκλάω Τα τα βακέιο επ Αμάς, τα εσάρι με ουνεβαρό
ერთ რეკრუტს იღებო უცხოზეო, მქონდა 2 1 2 3 4 5 რეკრუტი და დამჭა კიდე ეს როკი დამჭა და რა ჯანდაბადდა ეს ლოკი. აბიშა მჭიდება შეტევა. Всё. დამჭა 3 რეკრუტი. არ ჭიდება და რა შეგავაკეთე, თუ რა გავაკეთე. აბედა ვერც ამას არის. მოჩა. ნეიმორი შემოვიდა ისევ და ემბურსე არავინ არა დეფენდერი ქალაქში რომ რო გააკეთოს. ძალიან ეჭო. ამას ავიღებ ხელში. იდეა? ეჩეტავა და დრო კარტი. კიდე ეჩეტავა და დრო კარტი. ერთი ფული ამას ვაქცევ. ამად. აჰა. ეკად. ეკმირად. ეს არის ორი ტექი, ამთი ორ ბაისტენდერს ვაჩენ. აჰა. ერთი ბაისტენდერი, ორი ბაისტენდერი. ეს არის შეშობა კომპიუტერი ჰაკერი. ჰა, კომპიუტერი ჰაკერ ბაისტენდერი, გვეუბნება რომ თუ როცა მოიპარო, მოიტაცებ ამ ბაისტენდერს, დამატებით კარტი აიღე შემდეგ სლაზეო. ანუ შემდეგ სლაზე 7 კარტი უნდა აიღო. დაადებ თავს. მერე? მერე კიდე 3 შეტევა, 3. 6 8 8 შეტევა. სამფულად მე მიდი არავის. კაი და ბოლო კარტი დაგჭა არის Command Strike-ი, Command Strike-ზე უნდა შემოვუშვათ ისევ Asgardian Warrior-ები თუ გვაქვს. მე ერთი მყავს გაგრას. მე ისინი მომყავდა, ისინი უნდა მყავდეს და მეტი უნდა მყავდეს. მეტი შენ შემოუშვი, ანუ 12 სიცოცხლე აქვს ოდინს. მეტი არა. კაი, ბატონო, მოდი ნახოთ ახლა რა გამოგვივა ჩვენ. თუ გამოგვივა რამე საერთოდ. მე მგონი არ გამოგვივა რაფერი, მაგრამ მაინც ვცადოთ. იდო დრო კარდი არ აქვს სამწუხაროდ. ძალიან ცუდ დროს აღარ ამა დრო კარდი. კაი, მოდი ასე ვთქვით. ეს არის ორი შეტევა. მოიცა, ეს არის ხო ორი შეტევა. ამ ორი შეტევით კლავ ამას. და დრო კარტ ვაკეთებ. მე თამაშობ ესე იგი მე თამაშობ რას. ეს არის ორი შეტევა, ერთი შეტევა დამჭა აქეთ, ხო? კი ბატონო. კარგი, მე ვთამაშობ ამას და სამ შეტევა მაქვს ისევე და კლავ ამას და დრო კარტ ვაკეთებ. თუ გაამართლა, შეიძლება ავიდე 5 შეტევას. მეძია. არ შეიძლება შეტევები საერთოდ. რატო? წითელი გმირი მინდა და რეკრუტების გამომადგენ. აი, რა კარტებია? კაი, სხვა ვარიანტი აღარ აქვს პრინციპში. არა, ამა ეს ამაკ. სამ კარტს ვიღებ. აბა დრო კარტები არ ამაკო. ო, ხო და ეს ამაკამდე აკამდე მისასვლელი დრო კარტი არ მქონდა და რომ იმიტომ მოვკალე ეს რა ეს ამე ხო. კაი, ახლა უკვე ყველა ვარიანტი ვკლავ კაც. ესე იგი, თამაშობ, ანუ ჯერ თამაშობ ამას. ამას თამაშობ ჯერ. ეს მეუნება რომ შეიძლება დააქეიო კარტი და იმის შესაბამისი რეკრუტი აიღო და აქეიო ეფაგი რამ ლოკის და 6 რეკრუტს ვიღებ. ეს არის 6 რეკრუტი. მე ვთამაშობ ამას. ეს არის ორი წითელი მინდა თამაშები მაქვს და მასტერმაინდი შემიძლია დავარტყა რეკრუტების და კომბინაციების ნებისმიერი ზარით. ეს არის 9 რეკრუტი უკვე. 6 ეს იყო 9 ეს არის. მე ამით ამას ვთამაშობ და ვაქეიოებ ამას და ესა 15 რეკრუტი, 14 რეკრუტი. ეს არის 17 16 რეკრუტი და ეს არის კიდე 15 შეტევა. თუმცა კი არა და 20 შეტევა, იმიტომ რომ 3 შეგიძლია ორჯერ დაარტყა. 3 მყავს? 1 2, არა, 15 შეტევა. ო, ანუ ამას ხეს ვაზობ. ასე გადავარდა ხეს. ხო, ორჯერ შეგიძლია დაარტყა. კაი, ანუ ოდინ დავამარცხეთ. ეხლა დავითვლით ქულებს. ცოტა კი გართულდა, მაგრამ თავიდან გაგვითოლა ორჯერ მიაღწიეს გვირება საწადეს და კიდევ გახადეს 2 მეფეთ, მაგრამ გადავრჩით. დავიღეთ ახლა ქულებს და დაგემონდებით ცოტა ხარში. ესე იგი, დაჩი მოაგროვა 55 ქულა, მე 58 ქულა,
სულ თამაშები იყავნ 8-ვე twist-ი გავიდა, 8-ვე twist-ი გავიდა თამაში. შესაბამისად 3-3 ქულა დაგვაყდა და ორი ორმა გვირმა გადაგვირმინა სახეზე და მაგითი კიდე მინუს 1 ქულები დაგვაყდა. ასე რომ მინუსებში არა ვართ. Da, მოკლედ ოდინი დამარცხებულია და არ მივეცით გმირებს რომ საშუალება რომ პრინტორი გამხდარიყო ასკარდის მეფე ლოკის მეცა საშუალება რომ კიდე ერთხელ ჩაეშარა პრინტორისთვის მისი გეგმები. დაგიბრუნდებით მალე ახალი კომანდერით, მანამდე კიდე ითამაშეთ მეტი ბორდ გეიმები და დარჩით ჩვენთან.